ლეგენდარული გერმანელი კალათბურთელის დირკ ნოვიცკის სახელი დალასის ერთ-ერთ ქუჩას უწოდეს. 51 წლის ვეტერანს, რომელმაც NBA-ში 21 წლიანი კარიერა გასული სეზონის თავზე დაასრულა, დასამახსოვრებელი შეხვედრა მოუწყვეს. ღონისძიებას დალასის მერი ერიკ ჯონსონიც ესწრებოდა, რომელმაც გერმანელის ხვატულზე გამორჩეულად ისაუბრა და ამერიკან ეირლაინს ცენტრისკენ სამხრეთიდან მიმავალი ქუჩის ერთ-ერთ მონაკვეთს დირკის სახელი ოფიციალურად მიანიჭა. შეგახსენებთ, რომ ნოვიცკი დალას მევერიქსში 1998 წელს ჩაირიცხა და NBA-ში მთელი კარიერა სწორედ ტეხასურ გუნჩი გაატარა. დირკს 2011 წელს ლიგის საჩემპიონო ბეჭედი აქვს მოგებული და მაშინ ფინალების უძვირფასესი მოთამაშეც გახდა. გერმანელ ფორვარდს ყველა ვარსკვლავთა მატჩში მონაწილეობა 14 ჯერ აქვს მიღებული.